ჩარჩებში მოსიგნალე მანქანებმა იმატეს, რაც ნიშნავს იმას, რომ საქორწილო დღეები დაწყებულია და თუ თქვენ ამ უკანასკნელის ორგანიზებას გეგმავთ, გეტყვით, რომ TaxFlowers-ი ის კომპანია, რომელიც ნეფე პატარძლებს ქორწილის ორგანიზების სრულ პაკეტს დავაზობს. ეს შეიძლება იყოს ღია ცისქვეშ ხელისმოწერის ცერემონიალის გაფორმება, ასევე რესტორნის გაფორმება და მრავალი სხვა. ყველაფერი ის, რაც ქორწილს ახასიათებს. მათ შორის არის ფოტო, ვიდეო მომსახურება და ტორტი, რომელსაც TaxFlowers-ი მეგობარი საკონდიტრო კომპანიების დახმარებით თქვენთვის შექმნის. გარდა ამისა, გეტყვით იმასაც, რომ TaxFlowers-ის დიზაინერები და ფლორისტები ზრუნავენ შექმნან ის განწყობა და ყვავილების ის კომპოზიციები, რომელიც ბედნიერი დღის მთავარი გმირების სურვილს და გემოვნებას მაქსიმალურად აკმაყოფილებს. სურვილის და მიხედვით, თუ კი ვთქვათ, მათ უნდათ ნაწილობრივი პაკეტის შეძენა, შესაძლებელია ამის გაკეთებაც, მაგრამ ყოველთვის, ოდესაც პატარძლები ჩვენთან მოდიან, პირველ რიგში თავაზობთ სატესტო ყვავილების კომპოზიციებს, თავიანთი გემოვნების, სურვილის და ხარისხის მიხედვით და შემდეგ უკვე ბიუჯეტის მიხედვით განსაზღვრავენ, თუ რომელი პაკეტი უნდა აირჩიონ. TaxFlowers-ი სულ 9 თვეა, რაც ქართულ ბაზარზე გამოჩნდა, თუმცა მის ანგარიშზეა 10-მდე ქორწილის ორგანიზება. ამ დღეს კი როგორც პატარძლის კაბა, ასევე პატარძლის თაიგულის მნიშვნელოვანი კომპონენტია. TaxFlowers-ის მიერ ერთ-ერთი ქორწილის მოსამზადებელ პერიოდში კი Music Box-ის გადამღები ჯგუფიც მოხვდა. ამჯერად არჩევანი სისადავეზე გაკეთდა და თაიგულიც და რესტორნის გაფორმებაც მინიმალისტური გახლდათ. დღეს გვყავს ულამაზესი სიძე პატარძალი, თათა და კახი. მათ ვუფორმებთ როგორც რესტორნის დარბას, სტუმრების მაგიდებს, ასევე რეზიდიუმის მაგიდას. იქვე რესტორნის ეზოში არის კომპოზიციები უკვე დადგმული ღია ცისქვეშ ხელისმოწერის ცერემონიალისთვის. პატარძალი არის ძალიან ნაზი, ჰაეროვანი და შესაბამისად კომპოზიციებიც ასევე ნაზ ფერებში არის გადაწყვეტილი. ეს არის დღევანდელი ჩემი პატარძლი, სადედოფლო თაიგული. საკმაოდ ორიგინალური, ნაზი, ჰაეროვანი, რომელიც აწყობილია ჰოლანდიური ორქიდეას ფალეონოფსისის ჯიშით და ასევე ბუტონერკა ციძისთვის. თავაზობთ მეჯვარის თაიგულებს, მომხმარებლებს, თავაზობთ საქორწილო თაიგულებს, ბუტონერკებს და სრულ მომსახურებას. მოკლედ, თუ ქორწილისთვის ემზადებით, იცოდეთ, რომ TaxFlowers-ი ამ გამორჩეული დღის ორგანიზებისთვის სრულ პაკეტს გთავაზობთ.